Turistebis recorduli raudenoba sataplyashi mghvemis da dinozauris nakvalebis dasatvalierebla sataplyas 2013 წლის პირველ ნახევარში უკვე 45087 სტუმარი ეწვია. Როგორც დაცული ტერიტორიების სააგენტოში აცხადებენ, სათაფლიაში ამდენი ვიზიტორი საბჭოთა კავშირის პერიოდის შემდეგ არ ყოფილა. Ტურისტების რაოდენობა გაზრდილია პრომეთეს მღვიმეშიც. 2013 წლის პირველი 6 თვის მდგომარეობით მღვიმე 36308 ვიზიტორმა დაათვალიერა. Დაცული ტერიტორიების სააგენტო პრომეთეს მღვიმეში ახალი ტიპის სერვისის სპელეოთერაპიის დანერგვასაც გეგმავს. Პროექტის განსახორციელებლად აქტიური თანამშრომლობა მიმდინარეობს ჩეხ სპეციალისტებთან. Ტურები განსაკუთრებით საინტერესო და სასარგებლო იქნება ფილტვების სხვადასხვა დაავადების მქონე ტურისტებისათვის. Დაცული ტერიტორიების სააგენტომ სათაფლიასა და პრომეთეს მღვიმეებში ჩატარებული სამუშაოები, განახლებული ინფრასტრუქტურა და უწყები სამომავლო გეგმები ჟურნალისტებს მედია ტურის ფარგლებში გააცნა. Ერთ-ერთი მიმართულება, რომელზეც ჩვენ ამჟამად ვმუშაობთ, არის სპელეოთერაპია. Ეს მიმართულება საკმაოდ განვითარებული არის დასავლეთის ქვეყნებში. Ჩვენ აქედან პირველ ნაბიჯებს ვდგამთ და რა თქმა უნდა, ამაში ვჭირდება დახმარება და გარკვეული კონსულტაციები. Სწორედ აი ამ მიმართულებით ჩვენ საკმაოდ ინტენსიური კავშირი გვაქვს ჩვენ ჩეხ კოლეგებთან. ხეში დაახლოებით 400-500 ადამიანს ხებულობთ. წლიური მონაცემი არის 215000. რა თქმა უნდა, ყოველ წელს ინადებს უფრო 400 მოწყალები, ბევრი ტურისტი ყავს თვითონ ისრაელიდან, პოლონეთიდან, უკრაინიდან. Ძალიან მოსწონთ, რა თქმა უნდა, მღვიმის რელიეფი, ძალიან ლამაზი სივრცეები და შემდეგ ნავით, როდესაც ასრულებენ გასეირნებას, ძალიან აღფრთოვანებული გადიან. Მიუხედავად იმისა, რომ ჩვენი პროფესიის ადამიანები ძალიან ხშირად ბევრს დავდივართ, მხოლოდ სამსახურეობრივი მოვალეობის შესრულების დროს გვიწევს ესეთი ადგილების ნახვა, სადაც ძალიან ბევრი უცხოელი ტურისტი ჩამოდის და ყოველდღიურად მათი რაოდენობა იზრდება. Ჩვენ კიდევ ძალიან ახლოს გვაქვს ეს ყველაფერი და ძალიან იშვიათად ვახერხებთ აქ ჩამოსვლას და მართლაც ამ სიმდიდრის და საგანძურის ნახვას.